ღვთისმშობელს გადარემ. ჩამთავრე კრეხელად. ან თუნდაც უწმუნოდ ეგ სულ არ მაღელვებს. შეხედონ შენს ტუჩებს, შეხედონ შენს თვალებს და ამ სილამაზეს თქვან როგორ გავეგცე. ჩამთავრე უწმუნოდ, ჩამთავრე კრეხელად. თუნდაც ანათემა არ ამცდეს მოძღვრისგან მაინც ვიმეორებ უწყვეტად ყოველთვის ღვთისკენ მიმავალი. მე შენთან მოვდივ. ჩამთვალო ურჯულობ, არ მაინტერესებს შენს ხაზე ვილოცე და შენს წინ სანთელზე. როცა შენ გიყურებს უფროს მუნდები, შენთვის გავიმარჯვებ სამყაროს ქაჯებზე ამ კერდით გატარ. ამ გულით დაგიცა და ჩემს სიცოცხლესაც დაგითმა მოსიტყვი. ჩამთვალო კრეხელად, ან თუნდაც უწმინდ, მე ხო სიკვდილამდე გიწოდე უფლისა.